ნაციონალური ოცნება. Რა მოხდება 27 ოქტომბრის შემდეგ? 27 ოქტომბერი. საპრეზიდენტო არჩევნებში იმარჯვებს გიორგი მარგველაშვილი. 15 ნოემბერი. მიხეილ სააკაშვილი აფუძნებს კოალიციას ახალი საქართველოსთვის, ქრისტიან დემოკრატებთან, ედპესთან, ევროპელ დემოკრატებთან და ახალ მემარჯვენეებთან ერთად. 25 ნოემბერი. ბიძინა ივანიშვილი აცხადებს გადადგომის შესახებ. 30 დეკემბერი. პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი და საპარლამენტო უმცირესობის ლიდერი დავით ბაქრაძე ხელს აწერენ ეროვნული თანხმობის დეკლარაციას. 31 დეკემბერი. ცხადდება ამინისტია ნაცმოძრაობის წევრებისთვის. ციხიდან გამოდიან ბაჩანა ახალაია და ვანო მერაბიშვილი. 2 იანვარი. მემორანდუმს მიესალმება და მხარს უჭერს ექს-პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი. ამავე დღეს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი გამოცემაში ფილოსოფიური ძიებანი აქვეყნებს ესეს თემაზე „ბედობა, როგორც ქართული ფატალიზმის ტრანსცენდენტური გამოვლინება“. დეკემბერ-იანვარი. საქართველოს მთელ ტერიტორიაზე იწყება ელექტროენერგიისა და გაზმომარაგების გატიშვა. ყოველდღიურად იზრდება ფასები პირველი მოხმარების საგნებზე. ინფლაცია შემაშფოთებელი ტემპებით იმატებს. უცხოური გრანტები და ინვესტიციები აღარ შემოდის. საქართველოდან კაპიტალის გადინება სახიფათო მასშტაბებს იღებს. პენსიების და ხელფასების გაცემა ორთვიანი დაგვიანებით მიმდინარეობს. ძვირდება ტარიფი ელექტროენერგიაზე, წყალზე და გაზზე. 15 იანვარი. მემორანდუმის მიღებისადმი პროტესტის ნიშნად კოალიციას ტოვებენ ქართული ოცნების, ეროვნული ფორუმის და მაჟორიტართა ფრაქციების დეპუტატები. 3 თებერვალი. რესპუბლიკური პარტიის, თავისუფალი დემოკრატების და ნაცმოძრაობის ფრაქცია აღენებს პრემიერ-მინისტრ გიორგი კვირიკაშვილის და შინაგან საქმეთა მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის იმპიჩმენტის მოთხოვნას. ამავე დღეს საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი ესწრება ბაზალეთის ტბაზე მის მიერვე დაფუძნებულ ფესტივალს „ქართული წინდა, ქსოვის ეთნოგრაფიული თავისებურება“. 4 თებერვალი. მიხეილ სააკაშვილი მიმართავს ახლად შექმნილ უმრავლესობას. ეროვნული თანხმობის მემორანდუმის სულისკვეთების შესაბამისად არ შეჩერდეს მხოლოდ ორი მინისტრის გადაყენების მოთხოვნაზე და დასავლური ღირებულებების დაცვის მიზნით ჩამოაყალიბოს ახალი მთავრობა. 5 თებერვალი. პრეზიდენტი მარგველაშვილი ბაზალეთის ტბაზე ფესტივალის მესამე დღეს ესწრება. 18 თებერვალი. ახალი საპარლამენტო უმრავლესობა აყალიბებს ახალ მინისტრთა კაბინეტს. შინაგან საქმეთა მინისტრად ინიშნება ვანო მერაბიშვილი, საგარეო საქმეთა მინისტრად დავით ბაქრაძე. ქვეყნის პრემიერ-მინისტრად პარლამენტი ირაკლი ალასანიას ამტკიცებს. ევროპის სახალხო პარტია მიესალმება ახალი მინისტრთა კაბინეტის ფორმირებას და აცხადებს, რომ საფრთხე, რომელიც ემუქრებოდა ქართულ დემოკრატიას, აღმოფხვრილია. ამერიკის შეერთებული შტატების სენატორები მაკ-კეინი და ლიბერმანი მიესალმებიან მთავრობის შეცვლას და იმედოვნებენ, რომ ქართული სახელმწიფო კვლავ შეინარჩუნებს კავკასიაში ამერიკის საიმედო ფორპოსტის და დემოკრატიული შუქურის სტატუსს. მარტი. ქვეყანაში იწყება მასობრივი დაპატიმრებები. რუსეთის ჯაშუშობის ბრალდებით დაკავებულია არასაპარლამენტო ორგანიზაციის რამდენიმე ლიდერი. აპრილი. ადგილობრივ არჩევნებზე იმარჯვებს სააკაშვილის კოალიცია ახალი საქართველოსთვის. სააკაშვილი მოუწოდებს ქართულ ოცნებას, რესპუბლიკურ პარტიას და თავისუფალ დემოკრატებს ახალი პოლიტიკური რეალობის გათვალისწინებას. ცხადდება ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. 1 მაისი. არჩევნებში 88%-ით იმარჯვებს მიხეილ სააკაშვილი და მისი კოალიცია.